აი ეს პორტრეტი ქართველის ფსიქოლოგიური არის ურთულესი. აი ურთულესი. მე მგონი რომ ჩვენისთან რთული ხალხი არ არსებობს და რთული ქვეყანა. მძიმე სხვა არის. მძიმე ხა სირიაში რაც ხდება უფრო მძიმეა ვიდრე ჩვენთან, მაგრამ რთული კიდე სხვა კატეგორიაა. კი. ეხა რამდენისგან გამიგონია, აი წარმოიდგინე, დაუკვირდი ამ ფრაზას. საზღვარგარეთ, ვინც არის წასული. იქ თუ ვინმეს უნდა ერიდო ქართველს. ქართველი ამბობს ამის შესახებ. ეს ხო არ არის არა როგორ ვთქვა რა თეორიული წიაღსლის შედეგი, არამედ ცხოვრებისგან არა ნაჩვენები, რომ ესე იგი როგორი თვისება გვაქვს ჩვენ არა, რომ არ დაინდოს სხვა, ხო? ერთ-ერთ სასწავლებლის სტუდენტებს ვკითხე, ყველაზე მეტად რა გაღიზიანებთ მეთქი და როგორც ერთში ისე ბერში გულახდილად რო თქო, რა მითხრა, იცი ანგარებაო, გამორჩევა.